ნაციონალურ მოძრაობამ დეტრონ გააზღერა რომ იდეას რომ ასეთ ინსპექციაში ხსნას უჭერენ ხალხს. მაგრამ მე იყო გამოწმული უთიერთსაწინააღმდეგო სხვა არგუმენტები, რის გამოც სიტყვაზე კენჭისხაში არ მიიღებ არ გაუწოდებ ხალხს. მათ შორის იყო ერთი ასეთი თემა რომ დასაქმდებიან ალბათ აქ აქტივისტები, როგორც ბევრ სხვაგან. Ac, fenestrelele sunt aici, sunt Thomas, dar uarabi sunt jurnalisti, sunt aici, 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 sunt Satana do cadrii da să cumem bolii da folodim to Maria da să cumem bolii. Cu atât jaro sam să cofiro martori gundis cardam cele bie greți orte bolii activiste biarie. Dat cum am da asiti magalite bie argumente bie da să bute bolii. Ma ta vermoita ne da vers quadros vermoita ne iată ați mamoș vers mamoș vermoita ne nimic omro. Asiti formit. Ara da complete bolii art sai pita art sam să cure bie. Folod dat cum am da municipal da aramato municipal să jaro sam să cofiro. Politicurat, zogirti, tanam sunt niște scheduri, va ieși zogi, marcele gunde sunt, hadam cerie, zogi, spa, politicuri, azorul ne zogi, a politicuri, da, amit argan sa greba, is criteriul, da, ce leba, sam sa cruce, da, mie nu-i vihot, regadat. Radhma, da, IP, da, complete, sunt hovași, upro, spa, unareb, smiece, ma, upirate, soba, specificuri, unarebi, ikneba, mișelovani, potențiuri, tanam sunt lebi scuidan, გამოსავლენი, რომლებიც შემდგომ უნდა დასახლდნენ აღნიშნულ IP-ში. Ასე რომ, ნაციონალურ მოძრაობას რამე არგუმენტ არც სხვა ოპოზიციურ პარტიას რამე არგუმენტირებული კერიუმი ვერ გამოუკვეთეს, რამე საწინააღმდეგო, თან განაცხადეს, რომ იდეაში მოსატონია და მხარდასაჭერია ამ ზოგადად ამ IP-ს შექმნა, მაგრამ თვითონ გამოწეული რაღაც მოსაზრებების გამო, ძირითადად პოლიტიკურ ანგარიშებული განცხადებების გამო, მათ არ მიიღეს მონაწილეობა უპროსოვეთურ წინააღმდეგო მისის მარამშული IP-ს დაფუძნებაზე. Მაგრამ მე არ არის პრობლემა, ჩვენ ვიღებთ ამ გამოწვევას, მართველი გუნდი ქართული ოცნება, უმრავლესობასაც წარმოადგენს საკრებულოში და მერიასთან ერთად ერთ გუნდად ბევრ კარგი ინიციატივას კიდევ დაუჭერთ ხარს და ვეცდებით, რომ რაც შეიძლება უკეთესი გავხადოთ ჩვენი მუნიციპალიტეტი, აი ამ კუთხითაც, ამ მოსაზრებითაც, ჩვენი მოსახლეობისთვის, არა მარტო ჩვენი მოსახლეობისთვის, ბევრი სტუმრისთვის, ვიზიტორისთვის, ტურისტისთვის, რომ სამაგალითო მუნიციპალიტეტების რიცხვი იყოს მომავალში აუცილებლად და მე მჯერა, რომ ასე იქნება.